საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიგლა აგულაშვილი. ბატონო გიგლა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონ გიგლა, რა ეტაპზეა ფარულ მოსმენებთან დაკავშირებული კანონპროექტის განხილვა პარლამენტში? როგორც შემთთვის ცნობილია, რამდენიმე ვერსია არსებობს ამ კანონპროექტისა. მხოლოდ ერთია დარეგისტრირებული ჯერჯერობით, ეს არის ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის კანონპროექტი ვერსია, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული გასაღების შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასე ვთქვათ, კვლავ დატოვებას და წვდომას შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ეგრეთ წოდებულ ფარულ მოსმენებზე. თქვენი პოზიცია როგორია ამ საკითხთან მიმართებაში? აი, მაგალითად, თავისუფალი დემოკრატები, ყოფილი უმრავლესობის წარმომადგენლები, დღეს თვლიან, რომ ისინი მხარს დაუჭერენ ვახტანგ ხმალაძის ინიციატივას, რომელიც გულისხმობს ამ წვდომის ფარულ მოსმენებზე დატოვებას მარეგულირებელი კომისიისთვის. როგორია თქვენი პოზიცია და თუ არის ერთსულოვანი ამ საკითხთან მიმართებაში უმრავლესობა? ამ საკითხთან დაკავშირებით ერთსულოვნება უმრავლესობაში არ არის და სავარაუდოდ არც ოპოზიციაში არ არის უმრავლესობა. საკითხი ფართოპლანიანია. მოგეხსენებათ, სწორია თქვენი ნათქვამი, რომ ერთი კანონპროექტია დარეგისტრირებული, მაგრამ სავარაუდოდ ველოდებით, რომ დარეგისტრირება მეორე კანონპროექტის, ეგრეთ წოდებული ხმალაძის ინიციატივა, და ეს ინიციატივები განსხვავდება. თუ ერთი არის ერთგვარად, ნუ როგორც ვეძახით, ორ გასაღებიანი სისტემა და ითვალისწინებს, რომ ერთი გასაღები რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროში და მეორე გასაღები აქვს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს, მეორე ვერსია ვარაუდობს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში უნდა იყოს გასაღები, და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ დეტალებს, რომელსაც ჩვენ გავეცნობთ ყველანი მას შემდეგ, რაც ეს ვერსიაც იქნება დარეგისტრირებული ოფიციალურად და რაც გვექნება შესაძლებლობა წნობა კანონპროექტის ამ დეტალებთან, მათ განხილვასთან, არგუმენტებთან. მე ვფიქრობ, რომ ძალები გაიყოფა. თქვენ ახსენეთ თავისუფალი დემოკრატები, საინტერესო ასევე ნაციონალური მოძრაობის პოზიციას, რომელ პოზიციას დაუჭერენ ისინი მხარს. ჯამში, რომ დღევანდელი გადასახედიდან ამ წუთში, რომ რომელიმე კანონპროექტს ქონდეს აშკარა გამოკვეთილი უპირატესობა, ეს არ იკვეთება. შესაბამისად, ბევრი იქნება დამოკიდებული სესიაზე გამართულ დებატებს. აი, რას გვეტყვით რესპუბლიკელებზე? დაუჭერენ ისინი მხარს ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის კანონპროექტს? სავარაუდოდ რესპუბლიკელები მხარს დაუჭერენ, რა თქმა უნდა, თავისივე ფრაქციის წევრის ინიციატივას. ამ შემთხვევაში მე ხელმძღვანელობაში მყავს ბატონი ვახტანგ ხმალაძე. ჩვენ, რა თქმა უნდა, ქონდა გარკვეული კონსულტაციები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ წინასწარ ჩამოყალიბებული პოზიციებით არ ვცხოვრობთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში არა პერსონალური მხარდაჭერა, არა მხარდაჭერა ისეთი კანონისათვის, ისეთი კანონპროექტისათვის, რომელიც უწყობს იმ მიზნების მიღწევას, რა არის უფრო მაგრამ გასაგებია. ბატონ გიგლა, რა არის თქვენთვის მიუღებელი ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის კანონპროექტში? ჩვენ ვარაუდობთ, რომ კანონპროექტში ხმალაძე მეტად არის უზრუნველყოფილი, შესაძლებლობა რომ დაცული იქნა სახელმწიფო ინტერესის და ასევე ადამიანის უფლებებიც. მე ცალკე აღებული რომ იყოს ბესელია სესიაშვილი ფოფხაძის ინიციატივა, მაშინ ცუც კი არ ვარაფერს ვერ ხედავ, ასე კი არ ვაკრიტიკებ. მე ვამბობ, რომ ისიც კარგი პროექტია, მაგრამ ხმალაძის ვერსია გონია, რომ არის უკეთესი. გასაგებია, აი, მოდით არასამთავრობოთა ინიციატივებზეც გვითხარით, რამდენად უჭერთ მათ მხარს, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს კანონპროექტი? საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი, მოგიწოდებთ, რომ მხარი დაუჭიროთ და დაარეგისტრიროთ მათი პროექტი. რეალურად ეს ვეღარ მოხერხდება და ვეღარ დარეგისტრირდება, ბუნებრივია, და ეხლა ამ საკითხის განხილვა, ნუ ჩემი აზრით, პრინციპში შეიძლება ითქვას, ას მოკლებულია. ყოველ შემთხვევაში მოლოდინი იმისა, რაც ჰქონდათ არასამთავრობოებს, ჩემი აზრით უფრო მეტი აქტიურობით უნდა ემუშავათ მათ ცალკეულ დეპუტატებთან ან ცალკეულ ფრაქციებთან ან ჯგუფებთან. დღეს ასეთ შეთავაზებას, მაგალითად, მე უკვე პიროვნულად და პერსონალურად ვერ მივიღებ, რადგან, როგორც უკვე მოგახსენეთ, პარალელურ რეჟიმში უკვე რეალურად არსებობს ორი ალტერნატიული წინადადება, და მე ვფიქრობ, რომ უნდა ვილაპარაკოთ და განვიხილოთ ეს ალტერნატივები. კარგი, დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიგლა აგულაშვილი და განვაგრძობთ გამოშვებას.